Centralur, Afrikis Respublika Sada, Malishi, dislocirabul kartul samkhadroebs sheiraguli zalebis daarsebis 26 tsilistavit Elekhidis sashualebit tavdatsis saministros martvis tsentridan ministrtan ertad generaluri shtabis uprosma brigadis generalma Vladimir Chachibaya miulotsa. Man samshoblodan shors mqop jariskatseb saertashorisho mshvidobisa da usaptkhoebis uzrunvalqopis sakmeshi shetanili tsulilisvis madloba kidev ertkhel gadaukhada. Vekhab chveni siamakhe. Tu art dges kartvelebi საერთაშორისო ასპარეზზე ელუარად პრესტიჟის და დამსახურების მქონე ქვეყანა არის თქვენი დამსახურება. ჩვენ რო ხშირად ვამბობთ ჩრდილოატლანტიკურ სივრცეში ინტეგრაციაზე, აქ ხართ პრაქტიკულად თქვენ გადამწყვეტი ძალა. იმიტომ რომ ყველა საერთაშორისო დონის შეხვედრაზე თითქმის ყოველ ოფიციალურ შეხვედრაზე აღნიშნავენ თქვენს დამსახურებას. სახელი გაგაქვთ საქართველოს საზღვრებს გარეთ და არაერთი გზის მიითქვია და ეხლაც ვითქვი, რომ თქვენ ხართ ზუსტად საქართველოს ის ბრენდი, რომელსაც საქართველოს სახელი აყავს ზენიტში და მწვერვალებზე. მე კიდევ ერთხელ თქვენთან ერთად ულოცავ ყველა სამხედროს დღევანდელ დღეს განსაკუთრებული მადლიერება მინდა გამოხატო ჩვენი გარდაცვლილი მეომრების ოჯახების მიმართ. That's what I'm about.